50 ახალი სასათბურე მეურნეობის მოწყობა იგეგმება ხელვაჩაურისა და ქობულეთის მუნიციპალიტეტებში, სადაც ბოსტნეული კულტურების წარმოების განვითარებაზე იზრუნებენ. სიახლე სასათბურე მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში განხორციელდება. უკვე განსაზღვრულია კრიტერიუმებიც, რითაც ფერმერები პროგრამის სარგებლობა შეძლებენ. სათბურები კოოპერატივებს გრძელვადიანი იჯარით გადაეცემათ. შესაძლებელი იქნება კერძო ფერმერებზე გაცემაც საწყის ეტაპზე რეგიონის სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამოცხადებული ტენდერის საფუძველზე სპეციალურად გამოყოფილ 2.5 ჰექტარ ფართობზე სასათბურე მეურნეობა გაშენდება და კოოპერატივებს გადაეცემა. სასათბურე მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამას აგროპროექტების მართვის ცენტრი ახორციელებს, რისთვისაც სამინისტროს ბიუჯეტიდან 2.5 მილიონზე მეტი ლარია გამოყოფილი. წელს 2.5 ჰექტარ ტერიტორიაზე ვგეგმავთ 50 ერთეული 500 კვადრატული მეტრის სათბურების აშენებას და აი ამ სათბურების შემდგომ ფერმერებისათვის, მესათბურე ფერმერებისათვის შეღავათიანი პირობებით არენდაში მიცემას. ამ კუთხით ჩვენ ამ მიმართულებით ჩვენ გვინდა ქობულეთისა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებს შეუძლოთ ახალი სასოფლო სამეურნეო ფუნქციები, კერძოდ მესათბურეობა, ვინაიდან მესათბურეობას დღეს არ აქვს ალტერნატივა შემოსავლების თვალსაზრისით კვადრატულ მეტრზე და მეორეს მხრივ შევქმნათ ეგრეთ წოდებული აგროპარკი, აგროხაბი, რომელიც იქნება კონცენტრირებული და იქნება ეგეთი სივრცე, სადაც რომელიც მთლიანად იქნება ფოკუსირებული სოფლის მეურნეობის პროდუქტების, კერძოდ ბოსტნეულის წარმოებაზე. სასოფლო სამეურნეო გაერთიანებების შექმნა და მათი წახალისება ერთ-ერთი მთავარი საკითხია იმდენად რამდენადაც აგრო სექტორში სასოფლო სამეურნეო გაერთიანებებს აქვს მომავალი. შესაბამისად უპირატესობა კოოპერატივებს შორისაც ასეთი სარსებობის შემთხვევაში თუ დაგებათ ესეც ის საკითხი ასე რომელიც განხილული უპირატესობა მიენიჭება იმ კოოპერატივს რომლის წევრთა რაოდენობა უფრო მეტი იქნება. თუმცა ჩვენ არ გამომიცხავთ ეს შეზღუდვა არ არის ფიზიკური პირების შემთხვევაშიც.